სოფლის კვერცხი აფად. უკაცრავად, მაგრამ უნდა გაწყენინოთ. ჩვენ ისეთი მეზობელი გვყავს, რომ საერთოდ არ ვყიდულობთ პროდუქტს. მაშ აყირე ხო, მაშ აყირე რა ენა გაქვს რა. მარი დედიკო, შეინახე ეს კვერცხი და ყველა. კარგით რა, შეიძლება ესე შეწუხება. ყოველდღე მოგვაქვთ პროდუქტი ჩვენთან. არ ვწუხდები მე საერთოდ. ჩემიანები ხართ და რა პრობლემაა? ორსული რძალი გყავთ, იმას სჭირდება ეხლა კარგი კვება. შენ მაგაზე არ ინერვიულო, ყველა დაპურებული და ნაჭამ-ნასვამი მყავს მე რა. ამ ჩემ ბზარს მაიას რა, მარტო ბავშვის გამო კი არ აქვს წამობზეკილი ის მუცელი. <laughs> შენ მეც გამასუქებ და მარიცაც. შენი რა გითხრა, მაგრამ მარის კი ჭირდება ცოტა დაბერვა. რა იყო რა გაკვირვებული მიყურებ, კაცო, ამ ერთი ბავშვის შემყურე რო ხარ, დარჩენილი მთელი ოჯახი. ელენიკოს ძმა არ ჭირდება? ეგ კი კარგი იქნებოდა. აბა რას ვამბობ? ხო და დღეს საღამოს მომდის ისეთი სტუმარი. ვინ სტუმარი? ზუსტად მეტყვის მაგაზე პასუხს რა. მოკლედ, რაიონში არის ცნობილი მკითხავი რა. არა, ისეთი კი არა ხა შარშან რო ჩამოათრიეს ვიღაცა დილეტანტი. შარშანაც იყო? ხო, მაგრამ ეს არის თურმე სასწაული რა, პირველია რაიონში. შემდეგი ორსულობა უნდა ამკითხავო? არა, კაცო, რა შემდეგი ორსულობა, ნუ გამაგიჟე ხა, მე რამდენად შეიძლება ეს ორსულობა? ეს ბავშვების გაჩენა და გაზრდა, ეს ფაფიჭამა ხო არ არის, არა? უიმე გულის. მოკლედ, ბავშვის სქესი უნდა გაგვეგოს. მკითხავმა? აბა? თა რა მკითხავია, იცი? ნონა, და ეხოსკოპია რო გეცადათ უფრო ზუსტი არ არის? უიმე, შენი ჭირი მე შენ გენაცვალე რა, არ მიხსენო ეხოსკოპია. რა, რატო? რა? არ იცი? <laughs> მოკლედ, არ ვიცი ხა მანდ როგორ ხდება და რაღაცა, მაგრამ დიდ მახინაციებს აქვს ადგილი რა. აი ამ დასხივების დროს თურმე შესაძლებელია რომ ბავშვს შეეცვალოს სქესი. და რა სქესი? შეიძლება გენეტიკაც მიყვეს თან. ხო და მინდა ეხლა მე გენეტიკას შეცვლილი ბავშვი, კაცო? არა, ხო, არა. აბა. და მკითხავი ზუსტად გეტყვით, ხო? აბა. თა რა მკითხავი? შენ გადმოდი საღამოს და შენ თვითონ ნახავ და რო ხარ აზე გადაჩიკინებული რაღაცის ბრალია ეგ და იქნება შენც გითხრას. არა, არა, ამას არც რალია. დიდი ბავშვი, მეორე უკვე ვყავა. ნუ რა ვიცი ხა მე გითხარით და თქვენ როგორც. დიდი მადლობა ნანა და იდა, მაგრამ არ მინდა მართლა. არ გინდა და ნუ გინდა. იყავი მასე. მოვკვდი გოგო შენი წვალების ყურებით მომეციეს კარტოფილი აღარ დარჩა არაფერი. ნახე გო გააყოლა ყველაფერი, ნახე ნახე რა, აი რა არის. ეკონომიურად შვილო, ეკონომიურად ვერ ისწავლე? აა. დე.